გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ როგორც ხედავთ CS King Club-ზე. Skin Club-ზე ვარ და დეპოზიტი გვაქვს 1130 დოლარი. რატომღაც არ ჩაირიცხა, მაგრამ ჩვენით შეგვიძლია რომ ჩვენი სკინები გავყიდოთ და დეპოზიტი შევივსოთ. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში გიკნებთ ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ რამდენი? კომენტარებში დაწერეთ რამდენი? 12% ზემოდან. ხო, მოკლედ, რა ვქნათ დღეს? ბეთლის გაკეთება მინდა, ერთ ბეთლს შემოგთავაზებთ. იაფიანი ქეისების, მხოლოდ და მხოლოდ იაფიანი ქეისების, ძალიან იაფიანი ქეისების და მინიმუმ იყოს 4 დოლარი და მაქსიმუმ იყოს 10 დოლარი. აი ამ ფასში რაც იმერყევებს, ამ ქეისებს ჩავდებ და ვნახოთ რა გამოგვივა. ნუ კაი, best for battle-ს აწერე და ყველა ჩავდოთ, მოდი, ჰა. ეს არ მინდა. ეს ჩავდოთ. ეს ჩავდოთ, ესეც. აგერ ესეც. ამ 57 დოლარზე ვარ. შეგვიძლია ჩავუყვეთ ბოლომდე იმენა. ეს იყოს, ოხ, ჩემი რას დავაჭირე. ეს იყოს. ეს იყოს Bloody Vitality კარიგანას choice იყოს ერთი. ერთი ეს იყოს. ესენი დებილობა. აგერ სლოთერია რაღაც ჩავდოთ ესეც. კრეატორები, მოდი ორი ჩავდოთ ეს და ეს. ანიმედან ეს. 131 დოლარი. რამდენი ქეისია? 20. რა ზუსტად ჩავუმთხვიე ხალხო, ძალიან ძნელია ვარ. კაი, freeweight-ის third bot-ი და ეს გვინდა და დავიწყოთ. 1000 დოლარი კიდე გვაქვს დაჟე. კაი, ამ ბოტთან ანგარიში 5-5 გვაქვს. უნდა მოუგოთ. ნახე, ექსკლუზივი დაუგდო. ე რა უნამუსობაა ხალხო ეს? რა უნამუსობაა პროსტა იგაიფეთ რა. როგორ უნდა გაგიმართოს ესეთ იაფიან ქეისში დაგიგდოს ხალხო ექსკლუზივი, ხო? ძალიან უნდა გაგიმართოს. მაგრამ ჩვენ 20 ქეისი გვაქვს ხალხო და ჩვენ შეგვიძლია წამოწევა. ერთი ექსკლუზივი ჩვენც უნდა დაგვიგდოს ან რამე გაუვარდეს ერთი სკინი, ჯიჯია რა უკვე. მაგრამ უკვე ნახევარი გავიდა და რაღაცა არ მომწონს ეს ყველაფერი. ნახე რა, უფრო ძვირიანებს უგდებს ამ დამპალს. ნახე ბიჭო, რა იყო? ჩვენ ხო აბა, ეს არის? აი, ნელ-ნელა წინ მივდივართ ხალხო. რაღაცა ხდება მე მგონი. ეს ერთნაირები დაგვიგდო. მიდი რა, აქ ერთი სლოთერი. რა, ესნი. აბა, ეს რა ღირს? ვეწევით ხალხო, 2.20 გვაქვს. არა. არა. წავაგეთ. წავაგეთ, მაგრამ ერთი 40 დოლარით, 30 დოლარით, არ ვიცი. 35 დოლარით წავაგე ხალხო. არა უშავს. რატო ვიცით ქეისები? რომელი უნდა გავხსნათ ბეთლისთვის? კაი, მოდი დავიწყოთ ჩვენი ქეისებით. ესეთი დავიწყო, ხო? ეს გოდით დავიწყოთ. 35 დოლარი. კარგი, მოდი სკ პრო გავხსნათ ხუთი ცალი. რაღაცა ძალიან ხომ მაღლა, ხო? 70% იყოს. ოპა! 152 დოლარიანი ველვორნი აზიმოვი M4A4 დავაგდეთ. ზაოძმა. ტაკ. შემდეგი იყოს, მოდი ჯუჯუ. ოღონდ. 4 ცალი მოდი აბა, 5 არ იყოს, 5 რაღაც არის ისე რა. 4-ში უფრო დაავადებ ჩემი აზრით. ოპ, დანა. კაია, ყველაფერი კაია. 351 დოლარი. იდეალური. კაი პროფიტია. შემდეგ მოდი იყოს მეჯორი ოღონდ 2. არ სტანდარტულად უნდა გავხსნა რა, თვითონ არ ვარ რა. არ სტანდარტულად ხსნი, მერე უფრო ვაგდებს რაღაცეებს. აბა ორი ცალი მეჯორი. აი ეს მარჯვენა კაია. აბა Galactic Face-ი სამი ცალი. 16 დოლარი გავიქნია. Jesus Christ. ოპ, 160 დოლარი, 167, ბიჭო, ორმაგი პროფიტია ხალხო ყველაფერი. გეუბნებით, რაც უფრო მეტ ხსნი, მეტ რო აგდებს. აბა, კაი, კიდე ერთი შანსი გვაქვს ჩვენ ეგ რო გავტესტოთ და 270 დოლარი. მაგალითად, Monsters per Day ანა Maelstrom მოგვივა, კი, მოგვივა სამი ცალი, აბა სამი ცალი Maelstrom. აქაც ეხლა რო პროფიტი ვნახოთ, 255 დოლარს ხო გავხსენით. ცუდია, ცუდია, ცუდია. აქ არ გამოვიდა, მაგრამ ნუ ძალიან მინუსშიც არ წავედით, 100 დოლარის მინუსში წავედით. 15 დოლარი დაგვრჩა. 15 დოლარით რა გავხსნა ეხლა მე? აუ, ეს ერთ ცალს. მაგრამ ჩვენ რო იცოდეთ, პროფიტი გვაქვს 1000 დოლარით რაც გავხსენით რა. ეს რა არის? ეს რა ქეისია ხალხო? ანუ ძალიან გამიმართლა ამას შეხედეთ ხალხო. 86% აქვს ამას. და რა დავაგდე შეხედეთ 12 დოლარში. ბედი გინდა რა, ყველაფერში გია რა. აპგრეიდი. 168 დოლარი 2x-ში, პროსტა რო სატესტოთ ნახოთ რა შვება, საით მიდის, როგორ მიდის. ეს დავაგდეთ ძალიან ჩვეულებრივად, რომ იცით რომ მარჯვენა აგდებს პირველს. თან ცოტა აქეთ. კარგი. შემდეგი არის ეს 2x-ში და აი ესე. ეს ვერ დავაგდეთ. ეს ისევ X-ზე დააგდო. დამპალი ღორი რო არის. ეს არის 1300 დოლარის. ხალხო, ანუ ჩვენ წარმოიდგინეთ, რომ პროფიტზე ზემოთ ვართ კიდე. და ეს ჩვენ 2x-ში რო გავუშვათ, ვაფშე მაგარი იქნება და აქ ხო უნდა დააგდოს. ანუ სულ აქეთ აგდებს. მით დააგდო, მეგობარო. ცოტაც. მიდი. ვაიმე. ვაიმე. სად არ გადავიდა? არა და რა პროფიტს ვაჩვენებდი? წავედით. ნუ რას ვიზავთ ახლა? არა უშავს. შემდეგში იმედია მოვიგებთ. დალაიქეთ ეს ვიდეო. არხი გამოიწერეთ. მე ვეცადი რომ კაი ვიდეო გამოსულიყო და მივიდიოდი მაქეთკენ და ბოლოს, აი ბოლოს ცოტა გვიმტყუნა, მაგრამ არა უშავს. აი რა ბედი ახლა ხალხო ნახეთ, ერთი ლეველია ეხლა გააკეთე აკაუნტი და ეგრევე დააგდო ბაიონეტი. ხო, მოკლედ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში ჩემ პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახალთ ნებისმიერ თემა დაგერცხება 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე, პაკა.